და ქიმია ჯერ არ გვეხმარია, ამას გავწმინდავთ. გაყვანილობა გაკეთებულია, საძირკველი დაბეტონებულია, დიდი ქვაბების სარეცხი და ჩასაციებელ საჭყუმპალო გამზადებულია. Так, ეგერ მაგიდა გვაქვს. მოდი მამა გადამიღე ერთი. მოდი და ღელე. აი აქ ეს ბადურია დავამაგრე. აქ ჭავდები მკელაძის ჭიქა. ორი პატარა ყანწი. ეს პირველი ძროხა რო ვყავდა, ბელა. მის რქიდან პატარა ყანწი გავაკეთე. ეს ძროხის ყანწია კიდე რქის ყანწი. ესე ჩვენი ძროხა იყო. მოკლედ აქ ჭავდები კიდე ფიალა. ფიალაც არის. აგერა ფიალა შესვამ და განსხვავებული სასმისი. ოკეანის ლიჟარა. ასე ყურზე რომ მიიდებ, ზღვის ტალღები ისმის. პოსეიდონთან გაკავშირებს და არაფერი არ იცი რა, ესე უს იძახის. ეხლა აქ რო ჩაასხამ 200 გრამი ჩადის. აგერ ჭურიდან ამოიტან, ჩაასხამ და განსხვავებულ სასმისს ასე ალე შესვამ. მოკლედ ეს ადგილზე იქნება. გარდა ამისა, აგერ ადამიანი შემოქმედია. მამა ღმერთმა ბრძანა, ადამიანმა თავის თავში ღმერთი უნდა შეიცნოს, თავის თავს პატივი უნდა სცეს და მცირე შემოქმედი უნდა იყოს, შექმნას თავისი საარსებო გარემო. ხო და მეც შევქმენი კომპოზიცია. და ამ კომპოზიციას დავარქვი შემოქმედი. ადამიანის ხელი შემოქმედი. ეს არის მარჯვენა ხელი, ჩემი ხელის ზომა, ეს არის მარცხენა ხელი ხელთათმანში. ესე იგი ხელთათმანითაც საქმე კეთდება და შიშველი ხელითაც. ეს არის დეკორატიული წაბლი. ახალი გადმორგულია აქ. აი იქ არის რქა წითელი. და ძალიან დიდ ინტერესში ვარ, ესე იგი სიტკბო ქონდა ის სიტკბო. დედა წავართვი რა, ჭაჭაში უნდა ჩამეტოვებია. ხო და ძალიან დიდი ინტერესი მაქვს, ეს არის 30 ლიტრი არის გაუხსნელია. რაღაც სექტემბრის თვეში გავხსნით და დავაჭაშნიკ. დავაჭაშნიკებ თუ როგორი გამოვიდა. მოკლედ. აი ეს არის რა. გაუმარჯოს შემოქმედ მამას. ნახე როგორია, ხო არის კარგი? კი. ყველა რაკურსიც რო გადავუღე. კი, კარგია. ოჩახ, მაიტა, გადაგი.